ასპში ეკოლოგიური სამართლის ცენტრისა და მოსახლეობის შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე მოსახლეობისთვის პრობლემურ არაერთ საკითხზე იყო საუბარი. მათ შორის ჰაიდელბერგ ცემენტის ქარხნის გამოწეულ ხმაურზე, სასმელი წყლის პრობლემაზე და გარკვეულ უბნებში საკანალიზაციო სისტემის არარსებობაზე. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის იურისტი ნიკოლოზ მჟავანაძე აცხადებს, რომ მოსახლეობის პრობლემებს უყურადღებოდ არ დატოვებენ და მათ ეტაპობრივად მოგვარებაზე იზრუნებენ. ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა კასპში მოსახლეობასთან საჯარო შეხვედრა გამართა თემით ინდუსტრიულ ზონებში გარემოზე ზემოქმედების მონიტორინგის სისტემის შექმნაზე. შეხვედრას კასპის მოსახლეობა და ჰაიდელბერგ ცემენტის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე მოსახლეობა აცხადებდა, რომ მათ ცემენტის ქარხნისგან გამოწეული ხმაური აწუხებს. О, серьёзно, ძალიან დიდი ხმაური, რომელიც იყო საერთოდ აუტანელი. და ისეთ საკითხი ეკოლოგიის სამართლის ცენტრთან, ჩვენ ისინი დაგვახმარნე და დააყენეს ხმის დამხშობები. ძალიან მოხარულია, მაგრამ სამაგიეროდ ეხლა არის ქარის მიმართულებით, როცა არის დასავლეთის ქარი. საკმაოდ სერიოზულ წუხდებით ხმაურზე. ეხლა ვთხოვეთ და შეგვიყვირნენ რაღაც იქნება წისვლა და მაქსიმალურად დაახშობენ ხმაურს. და სერიოზული ზიანი გვაქვს პირადად მემიღებული ახმართან დაკავშირებით და პლუს კიდე ეს მტვერი რო იყო ადრე ძალიან მეუღლე მყავს დაავადებული მეორე ჯგუფის ინვალიდი ფილტვებით ცალფილტვი არ აქვს ინვალიდია და აი ძალიან დიდი ზიანი მოგვადგა ჩვენ აი ამ ჰაიდელბერგ ცემენტთან დაკავშირებით. ჰაიდელბერგ ცემენტის წარმომადგენელი შალვა ნინიძე აცხადებს, რომ დონე ადრინდელთან შედარებით ცემენტის ქარხნისგან გამოწეული ხმაურის ამ ეტაპზე უკვე შემცირებულია, თუმცა ხელახლა გაზომავენ ხმაურის დონეს და თუ ის დასაშვებ ნორმებს აღემატება შესაბამის ზომებს მიიღებენ. დღესათვის ისევ მოვისმინეთ ჩივილი მოსახლეობის მხრიდან, რომ ხმაური კვლავ აწუხებთ მათ. და ამისათვის ჩვენ გავაკეთებთ რა თქმა უნდა რეაგირებას, დავიწყებთ ახალ პროექტს. მოხდება ხელახლა ხმაურის დონის გაზომვა. ჩვენ უნდა გამოვავლინოთ თუ რა ტიპის ხმაური ეს, რომელ დიაპაზონში მდებარეობს. და ამის მიხედვით თუ კი დადგინდება, რომ ეს ხმაური მართლაც აღემატება დასაშვებ ნორმებს, რაც ნაკლებად მოსაუბრებელია, მაგრამ მაინც უნდა გავითვალისწინოთ. Ну, ჩვენ რა თქმა უნდა, მოახდენთ ახალი პროექტის დამუშავებას და მივიღეთ ღონისძიებებს, რომ მოსახლეობას არაწუხებდეს ეს პრობლემა. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის წარმომადგენლების შეხვედრაზე საუბარი არა მხოლოდ ცემენტის ქარხნის მიერ გამოწეულ ხმაურზე, არამედ მოსახლეობაში არსებულ სხვადასხვა პრობლემებსაც შეეხო. ხალხის ტკივილზე არის ლაპარაკი აქ, ხო? ყველა თავის ტკივილს იძახის. Ну, თუმდაც ქარხანა, თუმდაც ის კანალიზაცია, რაც იყო ნათქვამი. აი ჩვენ მართლა ვიხჩებით ქიჩარგუზე კანალიზაციაში, მართლა ეგრეა და კიდეც სასმელი წყალი. თუმდაც აი ყველაფერი ისეთი საკითხი იყო, რაც მართლა რეალობაა. მე პირადად მაინტერესებს მე არხზე წამოვჭერი საკითხი, რომელიც რო შუა ქალაქს ყოეთს დაბინძურებული წყალი, არხია დაბინძურებული, იქიდან მოაქვს მთელი ნაგავი, მთელის და მთელ ქალაქში მოდებული ეს დაბინძურებული წყალი. სასმელ წყალზე მილები ამოსაცვლელია სტალინის ქუჩაზე, დამტრეულია მილები, როდესაც წვიმა მოდის, გუბდება წყალი, ჩადის ამ სასმელ მილებს უერთდება და მე უკვე ჩვენ მოსახლეობა ვიყენებთ ამ წყალს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის იურისტი ნიკოლოზ მჟავანაძე აცხადებს, რომ მოსახლეობაში არსებული პრობლემებს უყურადღებოდ არ დატოვებენ და ადგილობრივი ხელისუფლების დახმარებით პრობლემების ეტაპობრივად მოგვარებაზე იზრუნებენ. საწარმოს ხელმძღვანელებიც აქ იმყოფებოდნენ, მოსახლეობა, სკოლების პედაგოგები, დირექტორები, რომლებმაც თავიანთი მოსაზრებები გამოთქვეს იმ პრობლემებზე, რომლებიც მათ აწუხებს. ჩვენ სიმართლე რომ გითხრათ, ბევრი ისეთი პრობლემა გავიგეთ აი ამ შეხვედრის დროს, რომელიც არ ვიცოდით და ამას გავითვალისწინებთ. კასპის მოსახლეობა როგორც ჩანს აქტიური არის ამ კუთხით და ჩვენ აი ამ შეხვედრაზე მიღებული მესიჯებს, რომელიც ეხება მათ პრობლემებს, მათ წუხილებს, აუცილებლად გავიზიარებთ. მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები ბევრია, ვიმედოვნებთ ხალხთან ერთად, საწარმოების ხელმძღვანელობასთან ერთად შევძლებთ გლობალურად იმ პრობლემების აღმოფხვრას, რომელიც დგას კასპის წინაშე. ნიკოლოზ მჟავანაძემ ტელეკომპანია TLS-ს ისაუბრა და აღნიშნა, რომ ის საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ობიექტური ტელევიზია, რომლის მხრიდან გაშუქებული თემებიც მოსახლეობას საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებაში ეხმარება.
ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა დღეს საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე დამოუკიდებელი ტელეკომპანია და ობიექტური ტელეკომპანია არის თრიალეთი და მის მიერ გაშუქებულმა სიუჟეტმა რომელიც ეხებოდა მირიან მეფის ქუჩის მაცხოვრებელთა წუხის შედეგი გამოიღო უკვე ანუ წყალკანალის ხელმძღვანელობა მივიდა ადგილზე შეამოწმა იქ არსებული სიტუაცია და როგორც მოსახლეობამ განგვიცხა და მათ უკვე იმედი მიეცათ რომ იქ გარკვეულწილად პრობლემები აღმოიფხვრება ეკოლოგიური სამართლის ცენტრის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მოსახლეობასთან ამგვარი შეხვედრები და პრობლემების პირველი წყაროდან მოსმენა ნაყოფიერია და ამგვარ შეხვედრებს სხვა რეგიონშიც განაგრძობენ.